მოგესალმებით დიდბაზო მეგობრებო, ვიწყებ დიდ გააცემას, პირველი სტუმარი სერგია გაჩეჩილაძე უცნობი, რომელიც ახლა ეკრანებზე გამოჩნდა. მოგესალმები გია. გამარჯობა, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Შენ გააკეთე ახალი ჰიტი, შეიძლება ითქვას. Da, ratu are ce cargi, bevri mizez gamu e schiti cargi, ma gram, gat sopeba gamu e cuia cinkeps, da, rat cinkeps, at sopeps, zis, fen, hax, guiharia, ho. Cenzura guișlis, ca e te și gaușate video, ma gram, e goni Facebook, e smeșo obit, da, internet e smeșo obit, cu lasa acu stanahi. E sari, zalian zapri, zalian magari, satira, imaze, tura ubedul dheși arian, e greț odebuli opozicionerii, mi-e vreo mat, capar ceakebul, hax, უწოდებ. მოდი შევეცადოთ ახსნა თუ რატომ მოხდა ასეთი გაფარჩაკება, უბრალოდ ეს ყველა მისის, მაგრამ მაინც რაღაც ნიუანსები რო გავიხსენოთ, რა ვიცი, ეს ბოლო სტატუსის მოცემის შემდეგ აი ისეთი სკერია ახლა, იქ ისეთი უფსკულია, რომ აი ჩახედვაც კი გეშინია ადამიანს და რომ შენებურად აგვიხსენი. რა მოხდა? Რა ვიცი, ჩემ პირადად ჩემზე ძალიან იმოქმედა ამ ყველაფერმა, რასაც ყველანი ერთად უყურებდით თბილისის ქუჩებში. Ცოტა დამაბრალეს, არ არის ესთეტიურიო ეს კლიპიო და შეგნებულად გავაკეთე, რომ არ ყოფილიყო ესთეტიური, იმიტომ რომ ზუსტად ყველანი ჩვენ რასაც უყურებდით მთელი ამდენი ხნის განმავლობაში, ეს თვითონ ყურით მოთრეული რუსეთის და რუსული თემა ჩემზე ძალიან მოქმედებდა, ესეთი პირდაპირი ტყუილი, ესე იგი შეიძლება ადამიანს მოატყო, როდესაც ის ან თავს იტყუებს, ან მართლა ტყუდება, მაგრამ როცა ადამიანები არ ტყუდებიან და ამას პირდაპირ ატენი ხო ტელე გადაცემებიდან, ტელე ეთერებიდან, ხო ეს საშინლად მოქმედებს, ჩემზე პირადად ძალიან მოქმედებს და შეგნებულად გავაკეთე ის, რომ არა ესთეტიური ყოფილიყო და პრინციპში რაღაცნაირად მინდოდა, რომ სარკეში დაენახა თავიანთი თავი, თუ რამდენად მართლა ეს ყველაფერი არა ესთეტიურია, რაც დღეს ქუჩაში ხდება. ეს ყველაზე რბილად რომ ვთქვათ, არა ესთეტიური, თორე მთელი თავისი, რა ვიცი, ცეკვები იქ რუსთაველის გამზირზე, ეს გმირ იმაზე რომ ცეკვავდნენ, რა ქვია, იმ გმირების 9 აპრილის გმირების მემორიალზე, მთელი ის ღამის თენებები, კოცონებს რო ანთებდნენ და რო ესე ვთქვათ, გმინავდნენ რუსთაველზე, მთელი ეს სასტვენები, შვიშტოკები, ეს ყველაფერი, ნუ საბოლოო ჯამში სასაცილოა ეს ყველაფერი, ხო, სატირალი რო არ იყოს და ზუსტად მინდოდა რომ დაენახათ, რა ეს ამდენი ტრაკის თამაში დავარქვი მე ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ ტრაკის თამაში დავარქვი მე ამას და ამიტომაც გამოვიყენე ესეთი არაესთეტიური კადრები ამ კლიპში, რომ ზუსტად ადამიანებს ეგზნოთ და დაენახათ ის, რა განწყობაზე არის მაყურებელი, საზოგადოება, ხალხი, რომელიც ამ ყველაფერს ტელევიზიებიდან უყურებდა და ადევნებდა თვალს. ასე რომ აი ამიტომ ეს არ იყო რაღაცა მხატვრულ ღირებულებებზე არც მიფიქრია, რომ ზუსტად საათ ნახევარში აწყობილი კლიპი იყო ჩემ აგერ მემონტაჟესთან ერთად. Da, სიმღერაც რა თქმა უნდა ძალიან ჩემ გიტარისტთან ერთად, ბულასთან, ნიკოლოზ ბუზალაძესთან ერთად გავაკეთე ეს სიმღერა და შესაბამისად კლიპიც ძალიან მალე საათ ნახევარში ავაწყეთ ეს კადრებით და რა, უბრალოდ რაც მქონდა ჩანაფიქრი ის კადრები უცბად YouTube-ზე ესე ვთქვათ მოვიპოვეთ და ესე Facebook-ისთვის ესე ვთქვათ გამოვაცხეთ ეს, თორე ეს არ იყო რომ რაღაც სცენარი დაიწერა და შემდეგ რეჟისორი ვიქირავეთ და შემდეგ ის და როგორც ხდება ხოლმე კლიპის გადაღება, საერთოდ არ იყოს მსგავსი რაღაცა. ეს მინდოდა რომ უცბად რასაც განვიცდიდი და გძნობდი ეს რომ გამომეხატა და გადმომეცა ძალიან მარტივად და აი ნუ როგორც შევძელი ესე შევძელი და რა თქმა უნდა ეხა
este teoroba ze, vin șețuhta, macurebeli, ratkma unda imas, bodisa smouhti, magis problema țara macmara, memgoniro zusta, ara este teoroba saak, tele este tot muga. Erdogan provocația. Da, ina consa. Și mă cumpăr de biti provocația, romel șen, cuevia. Șen, conda clipebi, să dați provocațiul cadrul psihenebi. Ibatonu, să ai tot. Pirveli arariesc. Ara, zustat egari, nu, heloma sunda, ragas nairat, provocație, bis ganstat sunda condesur, ragas nairat, sota ufro, damzime, bul, pormepsi, perepsi, mita, nu se smakure, blamdem, smedel, blamdem, da, amitomac gava, kete, spoila perida, special, roti se ti kadre, bis evarciero, ai zustat es ganskobe, bis amosuliko, ras samo vida, rada. Memgoni, niște lobara, keha karksi la para, kevden tu, eha isini, cinke, bis uci la para, kevden, ho. Tavari ero laparakobden, da, roza laparakobden nuke kargi ero, shedegi daido, ra, rodesa zircheva, ambo, tavis mizans miakcia, da, esmin doda mez. Chuen mas kulturi senaze shegudzlia, vi laparakot, da ziare bivar tam, show biznesac, masobriu kulturasac, helu nebasac, da. Shek otis, atso ebi ras, rom, ragac ebi, ari zalian goimoba. Ai usamartlo, ratkma unda, arșeizleba, arahumanuri, magram. Pahodul piesei, șengak, ai es gansta stilis, dar ragace mi-ar fi zalian goimuri, ho? Ho, ai temurčkonia zeruaris. Bagi vigulis, cum e? Elton, Elton, konia, ho? Ai Adamiani Romelic, holtis cehaviki, ho da, businessmeni, e harat, ogaz liberali gahta, da. Anu goimoba rar ari, roți adamiani i care ari, sadat sunda ihos, ho? Sadat misi adgilia i care ari, da, ragața kide vahali unda, ho, ragața zigije, da. Ai es kargat aris. Dar na huli, aseve reprenat gazdevs, rusi modis, rusi modis, romelic ucue, imdenad gauț, da, imdenad da, imdenad banzi, ar ai zan goimuri ramia. Mem goni ro ai goimobis, ucue goimuria, egreto de vuli liberaloba, ege, Todebuli rusofobia, vitumetes, ager, pacte biaro, europiscan mirdivart, esari pacti, tan girse ulat, isero askiki lardau dekit, da eskola beri, zalian, gabans, da, rad skola ze, sashinelia, matuis, goimuri gahta, ai, amaze mi daro, shen, stami dasturo, an, gagzelo sa uvar. Ibatono, zustat, zustat, zustat magi tomat, zustat mag, emoție bit, vicavi datul tuli, romez ratkma unda, auli gauide, ham rusi modis tema sa zda, sasaciloga, tada ideu pro sasacilomi do da game hada, emitom rom. Hoela peri gamočta, ho, hoela peri gamočta, vinaritan, zalia namaki var, drezdre obiti, mitiro, ragas nairat. Zustat is ar dautmet, racaruna dagoet moda, mainz mi vaccie, casurul ședex, ho. Razat candidatii status am de, se utcat rat smiviret moklet, da. E, zalian didic armateba, oela čuentaganistus, da, imitoro, ca tuki rame, tuki martla rame gakete bula, oriata stormetic li smere, ho, imc hrace lica cirato vera periver gakete, sverc candidatii statusi, verc avizo režimi, vera peri, tuki rame, sa ertot, Europa stan mimarteba și gaket da ho, oriata stormetic li smere gaket da tan, oela peste tau ideava nebot, șenar ciu nebulik na, am denih ni se se oriata stormetic li dan, șui doba ho, rac oela zeu from tavaria cu ehnistis da, stabiluri ganu tare bi sașoleba mieța cu ehnas, amas kide verva pasept. Verva pasept, ai, imitoro, xirat picrop holmero, is hrațele, visat zarahsus, da, visat gauli liara, ho, xirat picrop stru, ai, amaze, beura, uketesi, da, arar sebobs, arar sebobs, eseptuat, tauroba, romelic mogeț o neba, ho, oveltuis, ragaț uketesi ginda, trelis uplebisken, zala uplebis, robothovo, da, ragaț sa magram. Isis tkuiro, es drom, osanatrebeli arga guihtes tko, imitoro, dres, rac hdeba, demokratiis toalsazrisit, martla, kueganashi, mi aru izahit, filisi dano shemohedu, ai garetro gahvide, elementaro, ucxo elmaro daina, ho, saak, dres, rac hdeba, ho, ikar hdeba, egeti ragaceebi, shec armoid gine, echa, prezidentebs, rodesac, tuiton prezidentebs, twitterze blokaven, YouTube-ის კანალებს უქმებენ პოლიტიკოსებს და ასე
აი აქ როდისმე, აი ამ წლების განმავლობაში ესეთი რამე გვინახია ჩვენ. Ყველას, რასაც უნდა, ყველაფერ, სადაც უნდა, როგორც უნდა, რა ტელევიზიაშიც უნდა, ისე ლაპარაკობს. Რა როგორ პროტესტსაც უნდა, ისეც მიმართავენ და რა ვიცი, ყველაფერი აბსოლუტურად. Ამიტომ ვიძახი რომ მოსანატრებელი შეიძლება ისე რომ უკეთესი გინდოდეს, ხო? Და რაღაცნაირად ჩვენ ახლა სულ ჩემი ბავშვობა მახსენდება რა. Su უკეთესი და უკეთესი რო გვინდოდა და აი ეს ყალბი პატრიოტული მოტივებით რო გვასაზრდოვებდნენ ხო იმიტომ იყო ის აფხაზეთის სიტუაციაში შევარდნა იმიტომ იყო ეს ოსეთის ამბავიც რო აი რაღაცაა მაგრამ ხო დავინახეთ რო ვერ იმუშავა და არ იმუშავა და ამასობაში ტერიტორიების დავკარგეთ საშინლად ვიწამეთ კიდევაც იმ 9 წელიწადში ხო საშინლად ღირსება აყრილები დადიოდა ხალხი აბსოლუტურად ნუ ეხლა რო შეადარო ელემენტარულად ის წლები და ეს წლები ხო აი როგორც შავი და თეთრი ესია და ამას ეხლა შეიძლება ის ბავშვები და ახალგაზრდები ვერ ხედავდნენ ვისაც ის 9 წელი არ უნახია მაგრამ ვისაც ის 9 წელი ნანახია და ამას ამ პერიოდს რაღაცნაირად ადარებს ხო ნუ არ ვიცი მე რა ელემენტარულად მინდა იმ ახალგაზრდებსაც უთხრა რომ სუნთქვის საშუალება არ იყო. სუნთქვის საშუალება არ იყო. როდესაც ადამიანს მაინც ასე თუ ისე რაღაცნაირად საჯარო ადამიანი იყო, საჯარო ტიპი იყო და ასე თუ ისე ერიდებოდა მისი ხელის მოკიდება, ხო? მის სამეგობროს უჭერდნენ. ეს კიდე უფრო უარესი იყო. ეხა ბევრჯერ ამაკ ნათქვამი და კიდე ერთხელ გავემეორებ. საკაშირო ვიჯექი და ჯაპანა ჩემთან რო შემოვიდა სტუმრად. Da, იქ უბრალოდ რაღაცა მსახიობურად რო გაითამაშა, რაღაც პენალი რო დაარტყა, რაღაცა რო გაერთო საზოგადოება, რო გახალისდა, მეორე დღეს შვილი ბავში დაუჭირეს, წარმოგიდგენია. Da, ესეთი რამდენი იყო, რამდენი ადამიანი იყო, ესეთი გაწამებული რო აი ტელეფონებიდან ბატარეიკებს იღებდნენ და მეორე ოთახში გადიოდნენ და ბალიშის ქვეშ ინახავდნენ და სახლების წინ ეს პატარა მანქანები იდგა საიდანაც პირდაპირ სახლებს უსმენდნენ და რა ვიცი ის კიდე რომ უკან ვიღაცა კუდი მოყვებოდა მანქანით რომ მივდიოდა სოდი და კუდი აღარ გვაქვს ეს რა უბრალოდ ილუსტრაციისთვის ეხა შენი ძალიან შედარებით ეხა შენი ძალიან მაგარი პროექტიდან ნაცვეთი მინა გავშვა ჯაპან ახსენ ეს ну ჯაპანამ ეხა როგორ თქვა სწორად დაიჭირეს მაგრამ იცი როგორ არის ადამიანებს რომელსაც ხელოვნება ესმით რომელსაც ესმით მას კულტურა ხო ისეთი ზიანის მიყენება შეუძლიათ იმ გოიმებისთვის რომ ვერანაირი პოლიტიკური ძალა ვერ მიაყენებს და აი აქედან დაიწყო მიშას დაანგრევა უბრალოდ მე შეგახსენებ გავუშვებ უბრალოდ აი ამას Ba. აი ამან ამან ესე იგი ეს რა ვიცი ძალიან დიდი პოლიტიკური ინტრიგა რაღაც დიდი მიღწევა პოლიტიკური ისე არ დაანგრევდა საკაშულს და როგორ თქვა ხა ჩვენი ტელევიზიის გუნდის წევრია და მეგობარია ჩემი მაგრამ აი ძალიან სწორად გადაემტერა რა მაგრამ გოიმი იყო აი მან აი გოიმობაზე მიდა ხაზი ქაჯობაზე მიდა ხაზი გაუსვა იმიტომ რომ გახსოვს როგორ გვეტმასნებოდა შენც როგორ გეტმასნებოდა გახსოვს ეს მაგრამ თითქოს და უნდოდა იმიტომ რომ ვერ ხვდებოდა ეს რა არის აი რა არის ჩვენი ქალაქი რა არის სხვა ქალაქები როგორ უნდა იცხოვრო რომ ქაჯი არიყო და აი ამანაც დაღუპა ხვდები აი იუმორიზმობის არ ქონამ რა თქმა უნდა პირველ რიგში რა თქმა უნდა ხო გახსოვს ხო გახსოვს 2003 წელს ამხელა კრედიტით მოვიდა ხალხის სიყვარულით სიყვარულით ნუ როგორ ნუ ამხელა ის და ამის მერე ესე გაფანტვა მთელი ამ ყველაფრის და ამის არ შენარჩუნება და ესე იგი როგორ არ უნდა იცნობდეს საერთოდ ქართველის ხასიათს რა უხინს რა უჭირს რა შეიძლება რომ გაახარო რითი შეიძლება რომ გული მოიგო არა პირიქით შეგნებულად ყველაფერს საწინააღმდეგოდ აკეთებდა რომ
ყველას აი რაღაც ცუდი გაეკეთებინა ხალხის, იმიტომ რომ არანაირ ყურადღებას არ აქცევდა იმას, რა შედეგი შეიძლება მოყოლოდა ამას, ხვალ ზეგ მაზეგ, ხო? Da, sabolo, jamshi, ce mă maxo, sucero, iseti depresia, iko, game pe bulida, iseti saši, adamia nebi, bohuce buli halki, mă maxo, ditho daro, isi armom klaoro, armana hao, eseni rodi sauleno. Kia? Mertma, isi armom klaoro, eseni rodi sauleno. Kia, eha, rasat, vaketept, ჩვენ შიში გარკვეული გამოყოლილი გვაქვს, რომ უკან არ დაბრუნდნენ, ომით არ დაბრუნდნენ, არეულობით არ დაბრუნდნენ. Magram, nelela meț hutebi, armida, ratkva unda, tavi davimși, da, ase șemdek, magram. Me hutebi ro, is, rasat, kartul, iotsteba, kargi gagebit, hidis, da, hidis ra, emsahurevam, șvidoba, hvela pers, klaus, ajam, șham, rasat, isini, sidiotebi, esedi, ro, izahiero, lomgjaria, matiro, sisklistrima, bombe bistrima, mirčevnia, hirseba, sora, hirseba, zela, braki. Aia, sa, ubral, da, nadgure, sa, es message, švidoba, švidoba, ise tiramia, ise bunebrivat mohta, ise dalagda, ai sad kameliara periara, trada, ki vihila, tragat variante, sa, še izgleda kartulde, še izgleda provokacija muacon, magram, uce kalakurat, mitkuro, hodiara, trai, aranairi hodiara, magat, uke. Aia am omis partijas, da, aia am ceacinem, se iubesc. Ara, Zalian, Shalo, Zalian, beuri bariere, bia, rațin, raiha, am de nehani, litita, tu-ți horia, tu ești hoela peri, gonebidan, verța išleba, verana iratra. Eha, dresro, ucure, tai am hoela peri, am adamia nebizgan, rasa, sizahian, ho, elementarul, tal, sasa, silo, tarkopnis, da? Adamianებს როცა ესეთი რაღაცა აკეთებული ხო? რაღაცა რაღაცა პატარა დრო რო გასულიყო და შემდეგ გამოჩენილიყვნენ სიტყვაზე ვთქვათ, ბოდიში მოეხადათ, ეთქვათ რომ მაშინ სხვანაირად ვერ მოიქცეოდით, იმიტომ რომ აი ის ძალიან დიდი ვაკხანალია იყო, შევარდნაძის მერე დროს დალაგება ჭირდებოდა, რაღაცა ესეთი რაღაცები რო ეთქვა ხო და საზოგადოებას კიდე შეიძლება რომ რაღაცა Aram gondia, mara mainz, ragața se da pic rebuli, oda patiebe, mara pirikit aketebe, oda pe zerti da igive, zas, miu, obia, norijata, stormetic lidat. Miu, hedava, dimisarot, armoid gine, ovel, celica, ciert, hel, agebe, da, agebe, narčevne, pskoes, adgilobri, arčevne, bi ikneva tu, ravici, kwehnis, maštabit, arčevne, bi hvela, arčevne, psagebe, da, mainz igive, zas, agrzeleben. Elementarul ăsta, arun dat, araprii șețul ăsta, da picreba, gada azreba, ragața, dat gonia trom, eha, ta n-arți hoas arut moben, gheți mis gzas. Ai să ri, ăla zi didi problema, arți hoas arut moben, gzas, ragața n-ai rat, normaluri, opoziția gaște, șeileba, ahal gazdebi gaște, nuke te simagram, ima ahal gazdebi să stui toni țepe, ben, gheți mis, da ima ahal gazdebi să stai la și sfrian. Magat, vin, se țepe, ba, ăla e greve, pirul lui vedre, stai la și sfreba, ra, da. Nu, magas vizahit, tu că ramdeni hania, magas vizahit, ragața ikneb, șet, quent, პირველ რიგში თქვენი თავით დაიწყეთ და თქვენ თავში შეცვალეთ რაღაცა თუ გინდათ ქვეყანაშიც რაღაცა რომ შეცვალოთ და ემა ის აი როგორ უნდა დაუჯეროს სიტყვაზე ვთქვათ ადამიანს ეხა იმ დღეს ფიქრობდი რა სანდრო გირგვლიანი რომ მოკლეს ხო რა ხდებოდა მაშინ ხელისუფლებაში ერთადერთი კაცი იყო გოგა ხაინდრავა მინისტრი რომელიც წამოვიდა იმ უბრალოდ ყავს აგერაკ ხო მე Ho, ministrobidan, წამოვიდა და აღარც გაუხედია იქით და იმის მერე 7 ნოემბრები იყო, ყველაფერი იყო. Ერთადერთი კაცი, ვინც ხმა ამოიღო და დაგმო ეს მკვლელობა. Ისიც მახსოვს მაშინ გოგას რატო გადაეკიდნენ, იმიტომ რომ იქ იმედზე იყო მაშინ ინგო გრიგოლიას გადაცემაში, ministris statusit გამოვიდა და ყველაფერს დაარქვა თავისი სახელი, ადგა და წამოვიდა ministrobidan კაცი რა. Ho da ერთი კაცი ხო შეიძლებაოდა აი დღეს ვინც ადამიანის უფლებებზე ლაპარაკობს და აუ და იძახია რომ აუ ვენებს იგლიჯავენ და კოცები და კოცები და იძახიან და აუ და ეგეთი ხელისუფლება და რეჟიმი და რა რეჟიმი რეჟიმი როგორ შეიძლება აი ეხა დღევანდელ სიტუაციას დაარქვა რასაც გინდა ყველაფერს აკეთებ
Ai rasat zginda, heli da, de mitchari, rasu era ketep, tak i batono. Rasat zginda, cu la persa ketep, dar rogor și ele, vadreva de regim, regimi da, arcua, ho? Regimi, tu i-o isi cu regimi. Rot, satita o, titeuli adamiani, gind psiheși copilico, gind garet copilico, gind cuceași copilico, adamias, elementar, sunt cu sașele varconda, tore. Ca uite terti cucea și dă nu terti, nebismieni adamiani, gaua ce rău, dă și naganat miuh de bitro, este avi supalia. Ara pris areșinia, cada adgile bis areșinia, șulis cucea și gașul bis areșinia, ai drogul și ele, bă, amas regimii de aur cu at. Mara, nu, ai sami televizia, romelic mușeobs, da, amahal gaz de bis tuinebze, da, imaze, da, vitom patriotul znobebze, da, nu, eha, rogor și ele, bă, eha, tan amas moda, moda troasa, e absolut, ragați, moda, moda și ea, uite, amas liberalul ei se nida, ragați, ho? Ghia, ara se bă, amas, ara arta moege, bă, ara, uite, arcioni, ahal gaz de barta moege, bă, da, imasat, schoda, ușat, martis, dreb, și rați, cora, isis, Goniaro, Didi Umbraul este oba, e cestomitic, o gasul, zic, apanim, da, da, imat, imat, isinic mihten, tu gamok e neborogoric, nu gamok e nebulubic, concretul ăsta e martis de greu. Da, da, bolokit, da, Europa asta mi marteba, Europa, da, sau leti, ce da, sau cultura de gaz, dili halkiwart. Da, esista oba, romelic, hmepsus meda, romelic, დასავლურ ფილმებს უყურებდა, დასავლურ წიგნებს კითხულობდა, დასავლელი დრამატურგების პიესებში თამაშობდა და მუსიკას უსმენდა, როკს და ასე შემდეგ. Და ვიცით რა არის დასავლელი და რაღაცნაირად მოხერხდა, თამაში დასავლელს დაეხმარა რა თქმა უნდა, რომ ატრო შეიცვალა დასავლეთის აღქმა. Ანუ ის რა თქმა უნდა თავასთავად შეიცვალა, მაგრამ აქ ვიღაცებმა, ვიღაც მართლა ჭინკებმა Da, și s-a cutres exclusiv. Ai ce-n vart, da, s-a ulet, ce-n guinda, da, s-a ulet, ce-n guinda, Europa, da, vii, cuela per și argo, tak me, băi, s-a aris rusi. Ai amazero minda, amazero minda, rom, mitra, da, da, vas luat. Ho, es, tuitonas, zalian didi problema, da, zan ganu isti amaz, da, tuitonas, zalian didi brzola midis, da, s-a ulet, ci, ho, ho, hei, da, te ha, ce-n cuela, ni, ra, rogori brzuian, es, memarjuene zalebi, sa ertot, concretula, tam, liberalismul este un lucru care este absolut adevărat. Holandia și Movidin, Memarjuene, Vida, Pirda, Pirida, Hian, Ravic, Oela Pers, Daușat, Zustati Givei, Simeore, Benazat, Orban, Imeore, Psho, da, Ravic, Lepeni, Gamovida, da, Miuloca, da, Zustati, Lepeni, Maci Givei, Tkvaru, ai Brundeba, da, sau leci, iz da, sau leci, romeli, ce engui, parda, ora, da. Ravici, mă ce mi clipi tweet-ul, ra, erta derti, momenti, a sadat, mă u chanuar, ra, șegne bulat, da, ce mi suca nari. Eser uakete, pe sloidi, splaca, șegne bulat. Eser uakete. Șegne bulat, da, to, da, Go, Pink Floyd is plakatis sin gada uige, egro, esari mainz, magaze vart, chuen gazdilebi, da eseti dasavleti guiqvars, ra, chuen guiqvars Pink Floyd, Wish You Were Here, Roger Watersi, Roger Watersi, rogor sheileboda saertot, no egi iqo chuentvis saertot da chemi taobistvis, tu ki rame tavisupali da paseuli da ragatsa ert-erti pirvel tagani Pink Floyd da Roger Watersi iqo da egeti dasavleti guinda da egeti dasavletistvis ibrzvis tviton dasavletits ro dabrundes. Da, mă emgoni, ყველანი ერთად მივახცევთ იმას, და დაბრუნდეს ის დასავლეთი, რომელიც ჩვენ გვიყვარდა და დაბრუნდება აუცილებლად. Უღმესი მადლობა, გია, ძალიან დიდი მადლობა ჩარტისთვის, ჩვენ ცირეხანში გოგა ხაიდრავას მოუსმენთ. Მადლობა, გია. Რეკლამა. Გოგა ხაინდრავა ჩვენ სტუმარი, მოგესალმები. Ძალიან მაგარი პრესკონფერენცია ჰქონდა, მაგრამ რაღაცით გინდა პრესკონფერენციამდე დაწყება და რაც ვილაპარაკეთ. Ხო. მოგესალმებით, მესალმები თქვენმა ყურებელს. Ძალიან საინტერესო ამბავი გავიგეთ დღეს. Თან გავიგეთ ისეთი წყაროდან Известия არის ესეთი გაზეთი, კრემლის რუპორია რა. Адрес ესე იყო და საერთოდ ლენინის შექმნილი გაზეთია. Im gazetan interviuși Peter Stanom, რომელიც არის პრეს მდივანი, Borelis, განაცხადა, რომ ევროკავშირი განიხილავს საქართველოს მიღებას ევროკავშირში აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის გარეშეო. Და ეს ძალიან მაინტერესებს, ან Peter Stanos ვინ ეკითხება, ვინ მისცა უფლება საერთოდ რო ეგეთ თემებზე ილაპარაკონ, მით უმეტეს
ეს არის ჩემთვის, ეს არის სიგნალი გაგზავნილი მოსკოვში. ისე არიან შეშინებულები იმით, რაც უკრაინაში ხდება. Იმდენად ესმის, რომ ეს კრახი, რომელიც უკრაინაში დაემართათ ამ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს ერთად აღებულს, იმიტომ რომ ორი წლის განმავლობაში, წელიწადნახევრის განმავლობაში ტყვილში ამყოფეს მთელი თავის საზოგადოება და მსოფლიო საზოგადოება, რომ უკრაინა ომს იგებს. Ეხლა თვითონ მთელი მათი პრესა, მათი ასე ვთქვათ, ოფიციალური პირები ლაპარაკობენ იმის შესახებ, რომ იქ ცუდად არის საქმე და უკრაინა ომს აგებს. Ამიტომ ალაპარაკდნენ იმის შესახებ, რომ აი ჩვენ მზათა ვართ, ეს იმას ნიშნავს, რომ ინვესტიციის პირით კრემს უგზავნიან. მეგობრებო, შეგიძლიათ გაუშვათ ეს. შეტყობინებას უგზავნიან კრემს, რომ ჩვენ ავართ მზათ. აი, ეს არის ინტერვიუ. რომ ასე ვთქვა, დავთმოთ საქართველოში. მაჩისტიამ. ხო, ცი. ეს დაპუსტილი возможность принять это, ეს არის ინვესტიციასთვის. ინვესტიციასთვის მისაღებული ინტერვიუ, კი ბატონო, რომ ჩვენ მზათა ვართ, რომ დავთმოთ საქართველოში ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი. დნესტრისპირეთი მოლდავეთში და ის ოკუპირებული ტერიტორიები უკრაინაში, რომელიც რუსეთის მიერ არის, რუსეთის ჯარის მიერ არის დღეს ოკუპირებული. ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. მე მაინტერესებს, ვინ მიცა უფლება. მე საერთოდ ამ კავშირს, ევროს კავშირს ვეძახი, იმიტომ რომ ეს არის კავშირი, სადაც ყველაფერი იყიდება. ეხლა ჩვენი გაყიდვა მოინდომეს, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ისე ეშინიათ რუსების, ეგერ გუშინ განცხადება იყო ლიტვის პრეზიდენტის ნასვედა, რომელმაც საყვედური უთხრა საკუთარ საგარეო საქმეთა მინისტრ ლანსბერგის, რომელმაც განაცხადა, რომ რუსეთი აპირებს ნატოს ქვეყნებში შეჭრასო. და ამ ნასვედამ უთხრა, ვინ გითხრა ეგ ამბავი, საიდან გაიგეო, იქნებ ცოტა დამშვიდდე, დაჯდე, დაწყნარდე და ენას კბილი დააჭირო. აი ესე დონეზე არის ურთიერთობების შიგნით. ამ დროს ისტერია, რომელიც არის ამ ქვეყანაში იმასთან დაკავშირებით, რომ კარებთან დაგვაყენებენ, თუ არ გაგვიღებენ კარებს, რომ შევიხედოთ შიგნით რა ხდება და რომ შეიხედავ შიგნით რა ხდება. დაინახავს ტანოს, რომელიც კრემს ევაჭრება, რომ ოღონდ ჩვენთან არ გადმოხვიდე, ჩვენ არ გვცემო. აგერ არის საქართველო. Da, aitvise ra ikauroba rats tsagebuli da. Ai gare realoba da am realobas tvali una gausorot. Akidan gam bunebre me araertkhel am studias shentan ertat mak natkvami. Chven avart Evropis natseli. Chven Evropis damfuznevlebi gvak. Araperi karis gageba chven ar gvirdeba. Is sivtse ertet tu vinvem shekna is sivtse chven avart. Amitor aranaeri kandidatoba da is perspektiva chven ar gvirdeba. Amistvis. Magram ურთიერთობა, რა თქმა უნდა, გზა ჩვენი იქით იყო ყოველთვის. ეს არის საფუძველი ჩვენი ურთიერთობისა და არა ის საფერზე კარებთან დგომა. მოდით ყურადღება მივაქციოთ შენს ბოლო ბრიფინგს, პრესკონფერენციას, რომლის მოტივატორი, ასე ვთქვათ, ტრიგერი, მოტივატორი, რატომაც გააკეთე, იყო მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც რაღაცები მოროშა. მას შევია საერთოდ თვითაღიარებების კეთება. Ar შეგვიძლია ენას პირში ვერიჩერებს და თქვა რომ აი ეს 7 ნოემბერი მისი რეჟიმის დასასრულის დასაწყისი, როცა დაარბია აქცია ხალხმრავალი, როცა იმეჯი შეიჭრა და დაარბია და საშინელებები ჩაიდინა, ეს იყო უბრალოდ გარდაუვალი ეს დარბევა, რადგანაც რუსები აკეთებდნენ ბადრის და ბადრის ხელით და თქვენს ხელით, ვინც იყავით იქ აქციის რგეთები გადატრიალება. აი საქმეც მაგაშია, რომ ჩვენ არ გვახსენა. ეს არ არის წამოროშვა, ეს არის მიზანმიმართული ქმედება მისი მხრიდან, იმიტომ რომ რატომ ბოლოს ვიტყვი. მან განაცხადა, რომ ეს იყო რუსეთის მიერ ინსპირირებული სახელმწიფო გადატრიალების ცდელობა, რომელსაც ორგანიზებას უკეთებდა ბადრი პატარკაციშვილი, რაც არის აბსოლუტური სიცრუე, იმიტომ რომ ბადრი პატარკაციშვილს არანაირი კავშირი, ვთქვათ, იმასთან არ ქონდა. Da, mi tu mete 7 ნოემბერს საერთოდ თბილისში არ იმყოფებოდა, ეს 2 ნოემბერს წავიდა თბილისიდან. Და რაც თავარია, მთელი აქციები, გამოსვლები, მიტინგები და მთელი იმ წლის განმავლობაში საპროცესო მოძრაობა, რომელიც საქართველოში იყო, იმ არაადამიანური რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც სააკაშვილმა ჩამოაყალიბა თავისი ფარველების, თქვათ, მეშვეობით და სახელიც მიიღო დემოკრატიის შუქურა, არ დაგვავიწყდება, როგორ თქვა ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა ბუშმა, რომ ეს ყოფილა დემოკრატიის შუქურა, რაც საქართველოში ხდებოდა. ყველა ამის ორგანიზატორი იყო ეროვნული საბჭო.
ეროვნულ საბჭოში შედიოდა 10 პოლიტიკური პარტია და პიროვნულად ლევან გაჩეჩილაძე და მე. Და შენ წარმოიდგინე, რომ გვედა გადაწყვეტილება მიიღებოდა, იქ ძალიან აი კედლები ზანზარებდა ხოლმე, ისეთი კამათები ჰქონდა და ვინ შედიოდა ამ ეროვნულ საბჭოში წარმოიდგინე? Ყოფილი თავდაცვის მინისტრი და დღეს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე და დღეს ლელოს ერთ-ერთი ლიდერი დავით უსუფაშვილი, ყოფილი ვიცესპიკერი პარლამენტის და კონსერვატული პარტიის თავმჯდომარე ზვია ძიძიგური, ყოფილი თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი, ყოფილი კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია, ყოფილი კომიტეტის თავმჯდომარე უბა სანიკიძე, ლეიბორისტული პარტიის მუდმივი თავმჯდომარე, ასე ვთქვათ, ისა, რა ქვია, შალვა ნათელაშვილი და დუნკუ იქით გამსახურდია და რა ვიცი, ვინ არა და ვინ არა. წარმოიდგინე, რომ ამ ადამიანმა განაცხადა, რომ სახელმწიფო გადატრიალებას მცდელობა იყო საქართველოში და ამან განაპირობა ის მხეცური დარბევა და გარდა ამისა უამრავი დანაშაული და ერთ-ერთი და მე მინდა ქართულ საზოგადოებას და პირველ რიგში სასამართლოს მივმართო, კიდევ ერთხელ ეთერს ვიყენებ იმისთვის, რომ მივმართო სასამართლოს და უთხრა, რომ 7 ნოემბერს რუსთაველის გამძირზე ზაზა იმისი, რა ქვია, გუგავას მიერ გამოყვანილი იყო და გამოყენებული იყო საქართველოს შეერაღებული ძალები, რაც უკვე თავისთავად არის დანაშაული, რომელსაც აღარანაირი დამტკიცება არ ჭირდება. ამის ფაქტი არის კადრები, სადაც ჩანს კონსტიტუციას ეწინააღმდეგება. კონსტიტუციას ეწინა, ეს ერთი, ასე რომ გოგავა მიცოდეს, ეს ანალიტიკოსი რო გახდა დღეს და იქ ბევრს ლაპარაკობს, რომ დანაშაული აქვს, სახელმწიფო დანაშაული აქვს ჩადენილი. ეხა მეორე საკითხი ეხება იმას, რომ 7 ნოემბერს არაფერი არ ხდებოდა. Მთელი აი ეს, ასე ვთქვათ, საპროტესტო ტალღა დამთავრდა 2 ნოემბერს, როდესაც ძალიან დიდი 200,000 ადამიანამდე იყო შეკრებილი პარლამენტის შენობის წინ, მთელი რუსთაველი იყო გატენილი და თუ რაიმე ქმედება უნდოდა, გვინდოდა ჩვენ, როგორც ვთქვათ, აი ამ ორგანიზატორებს ამ აქციის, ხო, მაშინ 2 ნოემბერს უნდა გვექნა. 2 ნოემბერს დაიშალა ხალხი, დავშალეთ ეს, ასე ვთქვათ, უდიდესი თავყრილობა. ამხელა მიტინგი მე საქართველოში არ მახსოვს, ნამდვილად ვამბობ, ახლა იქ 12 წლის არჩევნების წინა ძალიან დიდი მიტინგები იყო, მახსოვს, მაგრამ მე მგონია, რომ მაშინ უფრო მეტი ხალხი იყო, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. უამრავ მთელი საქართველო რუსთაველზე იყო და თუ გინდა რაღაცა ქმედება განახორციელო, მით უმეტეს სახელმწიფო გადატრიალება, მაშინ უნდა გააკეთო, როდესაც 7 ნოემბერს პარლამენტის წინ იყო 20 მოშიმშილი ადამიანი. მეექვსე დღე შიმშილობა მიდიოდა, სული ქონდა გაგძრალის უყველას იქიდან. ამიტომ 7 ნოემბრის ავტორი მთლიანად თავიდან ბოლომდე არის მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც მოგვისია არანორმალური რაოდენობით პოლიცია. მე დამეჭირეს იქვე სალომე ზურაბიშვილი, დღევანდელი პრეზიდენტის სხვათაშორის ორი დღის წინ ეს კადრი, ეს ფოტო დადო თავის იმითი ქოლგით დაძლევდა პოლიციელებს, რომ ხაინ დრავას რატო იჭერთო, წამიყვანეს. მერე ეს გვარამე არ არის თავისუფლების ის, რა ქვია, ოსკაროსანი, ეს სამმარცხვინო ორგანიზაცია. ამ მე არ ვიცი რა, ესეთი დეგრადირებული მსოფლიო მე არ მახსოვს, ახლა გვარამეას რომ ოსკარს მიცემ პრესის თავისუფლებისთვის ბრძოლაში, ნუ ეს იგივეა, რომ ოსვენციმის ექიმს მიცე დამსახურებული ექიმის, ასე ვთქვა, წოდება, რომელიც ბავშვებს დოქტორ მენგელეს, დოქტორ მენგელეს, რა, ეს იგივეა ზუსტად. და ამის შესახებ მე ვფიქრობ, რეაგირება არის საჭირო იმ ორგანიზაციაში, რომ იცოდნენ ვის აძლევენ პრიზებს, ხო? გამოვიდა შემდეგ და გამოაცხადა, რომ იქიდან დაიწყო ეს, რომ ეს არის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, დაგვასახელას უკვლანი, თქვა, რომ სისხლის საქმართლის საქმე აღძრული, იმედშიც იმიტო შევარდნენ და დაანგრიეს იქაურობა, როგორც დამცველებმა იმისი თავისუფალი პრესის გენერალური პროკურორის მოადგილე ბრძანდებოდა ეს გვარამეა მაშინ და ყველა ჩვენთაგანი გამოაცხადეს, მერე ფილმი შექმნეს ნოემბრიდან ნოემბრამდე, რომელიც არა მარტო მათ არხებზე გადიოდა, არამედ ქუჩაში, წარმოიდგინე, ქუჩაში განლაგებულ ეკრანებზე, რომელიც იყო თავისუფლების მოედანზე და ეხლაც არის იქ იმისი, რა ქვია, ივერიის წინ მოედანზე, იქ გადიოდა მთელი დღის განმავლობაში, ტრიალებდა, ჩემი გოგო სკოლისგან თავის კლასელებთან ერთად მოდიოდა და ეკრანზე უყურებდა, რომ მამამისი არის ერის მოღალატე ჯაშუში რუსეთის და ამავდროულად და ასე შემდეგ. ამან ყველაფერმა უკვალოდ ჩაიარა. თითქოს არაფერი, ხო?
დღეს ეს დღეს საკითხი დადგა დღის წესრიგში. ამიტომ მე მივმართავ პირველ რიგში სასამართლოს და მოვითხოვ რომ გამოგვიძახონ ჩვენ სასამართლო პროცესზე რომ მივცეთ ჩვენება იმ ჩვენებასთან მიმართებაში რაც გააკეთა ბრალდებულმა და მსჯავრდებულმა მიხეილ სააკაშვილმა რომ ეს იყო გადატრიალების ცდელობა მაგრამ ყველაზე უარესი რაც მან გააკეთა და ჩემის აზრით ეს არის შანტაჟი თავისი პატრონების, ამერიკის შეერთებული შტატების იმ წრეების, ვინც პატრონობდა და დემოკრატიის შუქურად გამოყავდა სააკაშვილი და ეს დამნაშაულებრივი რეჟიმს დღემდე ცდილობენ რომ უკან დააბრუნონ ხელისუფლების სათავეში და მაგის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მონაწილე იყო წინა ელჩი დეგნანი და იმის წინა ელჩი ის კელი და ასე შემდეგ. ნახოთ დღევანდელი. მე მივმართავ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს. ამას გავაკეთებ ოფიციალურად პრესის მეშვეობით, ამას გავაგზავნე ამერიკის იმაში რა ქვია, საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომელიც სახელმწიფო ის წარმოადგენს. Და მოვითხოვ რომ ან დაადასტურონ მსგავსი წერილის გამოგზავნა ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროდან, რაზეც ილაპარაკა მაშინდელმა საქართველოს პრეზიდენტმა. ფებერი და გაგვაფრთხილეს რომ საქართველოში რუსული გადატრიალება. რუსული გადატრიალება. ეხა თუ ეს სიმართლეა და თუ ეს წერილი ბუნებაში არსებობს, ეს ნიშნავს რომ საქართველოს პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, თავდაცვის მინისტრი, ვიცესპიკერი, მინისტრები, დეპუტატები ყველანი იყვნენ მონაწილე რუსული სცენარით განხორციელებული სახელმწიფო ან იყვნენ სასარგებლო ეგრეთ წოდებული იდიოტები და არ იცოდნენ რომ რუსის საქმე საქმეა. როგორ შეიძლებოდა არ ცოდნოდათ გადაწყვეტილებას ჩვენ ღებულობდით. გადაწყვეტილება სხვა ვერავინ ვერ ღებულობდა. ჩვენ ვინც ვიჯექით იქ ღებულობდით ამ გადაწყვეტილებებს. ესე იგი ან ჩვენა ვართ დამნაშავეები და ქართული კანონმდებლობით ეს უმძიმესი დანაშაულია და უმკაცრესად ისჯება. Da, Calvatonma, Elchma, unda gaithvalisenos, viziari, laparaki, qvelani ari sakhmtsipos umaghlesi tanandebobis pirebi. An qopili pirebi. An qopili pirebi, ram nishnoloba ak. Ki baton. Kho. Da kartulma sazogadoevam unda itsodes, an chven vaqobdit gadatrealebas rusetis dakvetit, an Mikhail Saakashvili rusetis dakvetit angrevda am kveqanas. Imito ro is rats mokhda შვიდ ნოემბერს იქნება თუ 26 მაისს თუ მანამდე თუ საქართველოს ციხეებში რაც ხდებოდა და ამის შესახებ ეხა ბევრს ყველამ ყველაფერი ვიცი და საერთოდ რასაც აკეთებდა ეს ბანდა დამნაშავეების ნაციონალური მოძრაობა რასაც ქვია ეს იყო ზუსტად ის რაც ჭირდებოდა რუსეთის ოკუპირებულ საოკუპაციო ძალას საქართველოში იმისთვის რომ ეს ქვეყანა მოესპო ერთხელ და სამონდამოდ ამოედო ერთი ადგილის ქვეშ და ეთქვა რომ ამათთან ну разве лапараки და ჩვენზე ჯვარი დაესვა ევროპას და ცივილიზებულ სამყაროს. იმიტომ ესეთ სახელმწიფოებს ევროკავშირებში და ცივილიზებულ სამყაროში არ ღებულობენ. შენ მაინც მიგაჩნია რომ შანტაჟია, ანუ გამომიყვანე თაკედან თორემ რა თქმა უნდა მე არამარტო ვიტყვი, არამედ შეიძლება ეს რაღაცა დოკუმენტიც გავაძლო. გააძლოს კიდე პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენ ხო კარგად ვიცით, მაგალითად ზურაბ ჟვანიას კვლელობა ხო, ზურაბ ჟვანიას კვლელობის დროს ამერიკის გამოძიების ფედერალური ბიუროს თანამშრომლები ჩამოვიდნენ საქართველოში, გააკეთეს ანალიზი და თქვეს, რომ აქ წარმოუდგენელი იყო და ქართული თარგმანი არ შეესაბამებოდა ორიგინალს. ეხა შენ რა გინდა მითხრა, რომ ამის შესახებ ამერიკის საელჩომ არიცოდა თუ ამის შესახებ ამერიკის დაზვერვამ არიცოდა თუ იმ სამსახურებმა რომელიც აქ მუშა არიცოდნენ რომ ეს აბსოლუტურად შეტრიალებულად არის წარმოდგენილი და ზურა ჟვანიას კვლელობის საქმე დაიპრაქტიკულად ჩაახშეს. კი ბატონო. ხო? იცოდნენ ძალიან კარგად ხმას არიღებდნენ და დღემდე ცდილობენ დაცვას ამ რეჟიმის წარმოიდგინე და თუ რამე აცოცხლებს დღეს ნაციონალურ მოძრაობას აცოცხლებს იქიდან გამოგზავნილი ფული და იქაური ლობიზმი ხო რომლის მომსწრენი ყველანი ვიყავით კიდევ კაეს რუსული კანონი მუშაობს ამერიკაში მუშაობ ძალიან წარმატებულად მართალია რუსული კანონია კრემლის დაწერილი კანონია მაგრამ ნუ ისინი კარგად იყენებენ ამას და იქიდან გებულობთ რამხელა ფული იხარჯება ამ ლობიზმში ეხა ვინმე დამაჯერებს რომ ამის შესახებ უცნობია თქვა აი იმ წრეებისთვის ვინც განაპირობებს პოლიტიკას საქართველოსთან მიმართებაში როგორც მინიმუმ ამერიკული შეერთებული შტატების თავრობაში რა თქმა უნდა არა ეს არის რეალური სურათი ამ სურათს თვალი უნდა გაუსწორო ეს იმას არნიშნავს რომ ჩვენ თანამშრომლობა
Aruna gavagzelot, roat, israt saciroa, ce nu e nistuis, ce nu e urtobepsi, e saruna gavagzelot. Tore, merum kitho, piradat, ce mi azria es. Es are strategiul, baton, cum obis cdeloba, da, are partnerul obis. Arana eri partnerul obis, are baton, cum obis cdeloba. Baton, cum obis gadawarda, am teritoria se, a tare samus de aici. Icați pe urile mele, itsleba, concret, la Ucraina, stam i martebași, haris, hamastan, da. Palestina asta droibiti zavi, romelic mokmedevs. Ragacebi, ragacebi, muhručneva. Ara ih araperi ar muhručneva. Mem gulskov imasom. Shelba Palestinaši bevri araperi ar sta muhručnes, magram. Sva gaazreba. Magalitat Amerikis kongreshi ver gadis Ukrainis mkhardamčeri akti. Ek manishneveli. 60 miliards gulisqobs rom es ari shida politikis da gare politikis krakhis shedegi. Ki baton. Absoluturi krakhis, imito ro rats dges Amerikis establishmentshi khteba, politikuri establishmentshi. Zalian magonebs imas rats khdeboda sabchota kavshirshi. Perestroikis dros. Perestroikis dros da ritis daamtavra sabchota kavshirma. Shesabamisat. Ikit midis ikat. Shesab, ki baton, magram shesabamisat ukve is protsesebi daiqo, romelis Ucraina s-a izolat, arcevne s-a trecut magalitat. Ascuaria lui Bazei s-a ubrebian. Tavar s-a dat legamul de ascuaria. Ascuaria subtat cu schizofrenia. Rugurți ar mogi geni, arcevne s-a dat legamul. Magram arun dat zelenski. Tormete milioane, cu ecanii din gasul, 27 de milioane, gada adgile bulipiri. 80% mesmis. Cazul nu are bulipiri. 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 Ძალიან სერიოზულ და ძალიან გავლენიან ძალებს დასავლეთში უნდა აღარ შეუძლიათ ეს ომი. Და აი იტალიის პრემიერ კალბატონს უსმენდი და დავიღალეთ ამ ომითო ამბობდა. Ეგ სადილაპარაკა, იცი? ფრანკერებთან. მარტო მაგან კი არა, რამდენს უკვე. ჯერ მაგას ეს ის მაგაზე მეტყველებს არ მოიდგინე რანდონემდე არიან დაცემულები რომ ორი ვიღაცა რუსი, ორი ვიღაცა. Არ არის ვიღაცა რუსი, მე მგონი FSB-სთან კავშირი აქვს. არა, ნუ FSB-სთან კავშირი აუცილებლად ექნება, იმიტომ სხვანაირად ვერ გავდო, ვერ გავლენ პირდაპირ პირდაპირ ღია არხებზე. Რა მნიშვნელობა აქვს აქ თუ არა? Მნიშვნელობა აქვს ესენი რას ლაპარაკობენ? Კი, გეთახმები. ესენი რა პასუხებს ცემენ, ხო? ერთხელ რო ჭამა ვიღაცა მეორედ, მესამე, ცოტა ხო უნდა გაანძრიო ტვინი და მიხვდე რომ მსგავს კითხვის პასუხი რო ცემ. Და პირდაპირ გაისმა რომ დავიღალეთ ამ მომენტში და ეს ყველაფერი ცვლის სამყაროს. Ar samcaro șeițuala, uke, didihania, dar samcaro șeițuala, gansa cu trebit, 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 Am tăvda ezueli, sam caro da, ce ne sunt da cargat gaviaz, madlu bahumeș, dres, cartuli sa zuga doi baz, da, heli suplebat, rumesat, armo adgens, cartuel halks, da, mi-a dat vitratro, tu, curat greba mi-a acceptat, dres, zalian cargi gamosla conta, irakle garebașus bakoș. Da, sa e tu ti șekreba, sa da, sapatios tumratari, da, pateže buli, sa cartuelus, premier-ministri, e sa e suprecedento șemtheva. Isevi rogorc suprecedento urtiertobebi ari dges chvensa da Azerbaijan shoris da Azerbaijanis prezidenti Ilham Aliyevi aris istoriuli figura rogorc Azerbaijanistvis ise sakartvelostvis isevi rogorc misi mama romelmat sakartvelostvis zalyan bevri gaigo imistvis rom sakartvelo qopiliqo miertebuli im gzebze da im ase vtkvat mnishnelovan ekonomikur პირობებში ყოფილიყო რამაც ასე ვთქვათ მოგცა შესაძლებლობა რომ ის უმძიმესი კრიზისი 90-იანი წლების გადაგვეტანა. დღეს განასახიერებს მეგობრობას და სტრატეგიულ პარტნიორობას გუნცფელს ილხამ ალიევი და აზერბაიჯანი საქართველოსთვის. Და დღევანდელი უბრალოდ ვისაც არ მოუსმენია მე ყველას ურჩევ რომ მოისმინონ გამოსვლა იქ იჯდნენ შუა აზიის წამყვანი სახელმწიფოები სადაც არის აი ბეღელი ყველანაირი შესაძლებლობების მატერიალური სიკეთის მატერიალური სიკეთის რამაც საქართველოს რომელზეც რომელზეც მიდის ნადირობა ჩინეთი და ჩინეთი ევროპაში და ჩინეთის თემა სხვა არის დღეს აქ მიდის მიზანმიმართული აი ამის განსახიერება არის მამუკა ხაზარაძე რომელიც ჩაიყვანეს იქა გაახვიეს პრიკუპში ამერიკის შეერთებულ შტატებში მისცეს დავალება გამოუშვეს აქით ისევე როგორც თინახი და შელს დავით უსუფაშვილს აქ დავალება რა რომ
ყველანაირად შეუშალონ ხელი საქართველოს ჩინეთის ურთიერთობას, რაც შეუძლებელია. ხო, მაგრამ თავად ძალიან უნდათ. არა, თავად უნდათ კი არა, ტრიუმფალური ვიზიტი იყო სი ძინპინის. ხო. ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმდენად ტრიუმფალური, რომ ეს კაცი, რომელიც დღეს რომელსაც დღეს პრეზიდენტი ჰქვია, ბაიდენი. ერთი სამჯერ წამოხდა თავისი ადგილიდან, მივარდა სიპინძი ხელი ჩამოართვა. Ის გაკვირებული უყურებდა, ფიქრობდა, რომ ნუ რამდენჯერ შეიძლება. Ტრამპმა ძალიან კარგად აღწერა. Მერე თუ შეხედე, ვინ შეხვდა იმ ის სპეციალური ვახშამი ჰქონდა რა. $40,000 მიიღო მის მაგიდასთან დაჯდომა. საერთოდ დარბაზში თვალის შემოყოფა $2,000. ძალიან სერიოზული. ეს და ან და ქუჩაში როგორ შეხვდნენ და ნუ რა დროშები. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ინტერესი ჩინეთთან, რომელიც დღეს ჩემის აზრით არის ნომერ პირველი ქვეყანა მსოფლიოში და თან რაც თავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის. ჩინეთი არის ერთადერთი ზე სახელმწიფო, რომელსაც არასოდეს არ უმართია დაპყრობითი ომები. Არავის ტერიტორიაზე არ არსა დემოკრატიას თუ ვთქვათ იმ კომუნიზმს თუ სოციალიზმს. თავის იდეოლოგიას არა. თავის იდეოლოგია არის, თავის ქვეყანაში ცხოვრობს. ეს არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც დაძლია ის რა ქვია სიღარიბე. ეხა ვიყავი იქ და ჩემი თვალით ნახე და დავწუნდი ამაში და უამრავი სიკეთის მოტანა შეუძლია ჩვენთვის, თუ ჩვენ თანამშრომლობა იქნება, ოღონდ სამართლიანი და პარტნიორული, არა იდეოლოგიური ექსპანსიის, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ყველასთან მიმართებაში. ეხლა ავღანეთში რომ დემოკრატია დაამყარა, უნდა იყო, ნუ რა ვიცი რა, უნდა იყო ვიქტორია ნულანდი, რომ მოინდომო იქ. ან სოციალისტური წყობილება რუსებს რა უნდა. ხო, რა, ანუ არ ვიცი რა, ეს კივიცი იქ, ეს არის ქვეყანა, სადაც დღეს თვითფრენავში ქალებს არ აქვს ჯაჯდომის უფლება. Ik savlaze da ragatsa makartarebaze zaramtia. Kho aik rogor daamqares ik demokratia nakhet portarturis tsels ro gamoastres ikidan borblebze ekida khalkhi. Mengoni qolaperi garad ikeba. Ugmesi madloba chven Goga Khaindra vakqavda stumrat. Irma Sanadze Nutsalomadze Vato Shakarishvili ikneba reklamis shemdeg chven studiashi. Ivesalmebi da madloba minda gias utkra utsnobs. Ki magari katsi, zan magari katsi. Zalyan da madloba am simartlistvis. Reklama. Irma Sanadze, Nutsalomadze, Vato Shakarishvili arian chveni gatsemis stumrebi, megobrebo tken gzandebodit ekhla khas, magram statusis sakitqi ariqo bolonde garkveuli, titkmis gairkva, statusis praktikulat motsemam isedats dapekhvili es vitom opozitsia saetot chachanaka. Da ar dautova satkmeli, tumtsa nu ragats shelva moifikron. Ai ras pikrobt ekhla ისეთ საკითხია რა, ანალიტიკური წმინდა, რაღა დარჩათ? ანუ რუსიო ვეღარ ამბობენ. ხო, შიდა წრეში შეიძლება ეს მუშაობს გიჟებში, ან თვითდარწმუნებულ ადამიანში. ხალხში ეს ვისაც ეჭვეპარებოდა არა. რა დარჩათ? აი, რა შეიძლება რომ კიდევ თქვან და გააკეთონ? გამარჯობა, თქვენსაც ყველას. არ ვიცი. მე მაგდენი რომ ვიცოდი, მაგათ ტვინში რა იხარჯება, რა იხარშება, ყველა წინ ვიქნებოდით ერთი. ხოცორია. ხო, რა თქმა უნდა. Ну, რაღაცა კარგს რო არაფერს არ მოიფიქრებენ, ეს ხო ცხადზე ცხადია. რა ვიცი, ჩვენ დავიყოთ მზად ყველაფრის. ადამიანი რომელიც მართავდა 9 წელი სისხლიან რეჟიმი იყო, ეს ხალხი რომელსაც მოსწონს დღემდე მისი რეჟიმი, ხო, მართვის და კიდე ხმას აძლევენ, ალბათ ამ ხალხისგან ყველაფრის მოლოდინში უნდა ვიყოთ. ყველაფერზე მიდიან. მე ლეში მჭამელებსაც ვეძახი, იმიტომ რომ ხალხს უხარია ქვეყნის უბედურება. აი როგორც იცით, რომ აი სტარტზე რო დგას და ის როისრის ხო, რომ მზად ხარ და на старт внимание და марш. აი ეგრე არიან, რომ რაღაცა ცუდი მოხდეს, იქვე რა დაგეშილები არიან და ხო, მაგრამ ყავლი ამ ყველაფერს არ გაუვიდა ირმა, აი ამ როცა უბრალოდ ადამიანებს ხანდახან უნდათ, აი რაღაცა სტრესში რო ამყოფებ, თუნდაც მათ მომხრებს, ან მუდმივად იმედებს რო აძლევ, აი ჩამოვა პაპანდოპულო და ვალებს დაგიბრუნო. ანუ არ მოდის, არ ჩამოდის ის პაპანდოპულო. აი ეუნა, აი ეს ცოტა და აი ეხლა ყველა ერთად გამოვიდა და აი ეხლა სადღაც ხანძარია და ეხლა გამოვიდა. რაღაც უბედურება მოხდა, ამას როგორ შევარჩეთ და თუ ყოველდღე ყოველკვირა იყო საქართველოს უახლეს ისტორიაში 20-21 წელი იყო ესეთი, რომ ყოველ დღე უძახდნენ ხალხს ქუჩაში და არ დამთავრდა ეს, როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. არ დამთავრდა.
ესენი არიან ის ხალხი. Ai მოკლედ გეტყვით რა აბსურდის თეატრში ვცხოვრობთ რა. Ამათან ახსნა განმარტებები არ არსებობს, არ არსებობს, გესმით? Ai ვცხოვრობთ ისეთ სიტუაციაში, რომ ხალხი რომელიც დგას სასამართლოს ეზოში და აქციებს ატარებს, აპროტესტებს იმას, იმ მთავრობას ლანძღავს და ეძახის, ნუ რას არ ეძახის, რომელმაც აკრძალვა მოხსნა სასამართლოს ეზოში. Акციების, გესმით? Აი რაზე უნდა ვილაპარაკოთ და ამათ სასამართლოს დარბაზები ჩართო ტელევიზია. Ხო. Კი. Აკრძალული იყოს. Კი, კი, რა თქმა უნდა, არ შუქთებოდა. როგორ შეიძლება? Აი დგანან იქ, თვითონ აკრძალეს და ამ მთავრობას, რომელმაც ის აკრძალვა მოხსნა, ამათ ეძახიან ყველაფერს. Ლანძღავენ დიქტატურა ხო და სასამართლოს ეძახიან მიტაცებული ეგ სასამართლო ეხა თურმე. Გესმით? აბსურდის თეატრ. Ამას რა უნდა უხსნა, რომ აი მე არ მომისა, მე რა უნდა უთხრა? Ამათ უნდა პირდაპირ თავში ფეთქო. Რატო აკრძალეს გადაღება თუ გახსოვთ? Ეს იყო გირგვიანის პროცესი, როცა პროკურორმა განსაჟენებს მიაწოდა ტელეფონი და ეს გადაიღო. Არანაირი ახსნა განმარტება ამათ არ არის. Და ამიტომ აკრძალეს გადაღება. კი, და რა უნდა უხსნა, რომ მე ესე და იმიტომ რა უნდა უხსნა? ყველაფერს იზამენ, ყველაფერს მოიგონებენ, თვითონ რუსები, რუსებს გვეძახიან ჩვენ. Ანუ რაღაცას თუ ამბობ, რომ ეს შავზე თუ ამბობ, რომ შავი ან თეთრზე თეთრი, რუსი ხარ. აი რა უნდა უხსნა ხა ამათ და მართალი თქვენ უცხო, რა უნდა იფიქრო ხა, რომ ამათ რას არ იზამენ? ყველაფერს იზამენ. ესენი არიან ავადმყოფები. იზამ ყველაფერს იტყვიან, ყველაფერს მოიფიქრებენ, ყველაფერს დააბრალებენ ჩვენს მთავრობასაც ყველას. ამათი სულ ერთია. აი ჟორჟოლიანმა რაც თქვა რა, თუ არ იქნება მიშა, ქვა ქვაზეც ნუ დარჩე, ნუ იქნება ეს ქვეყანაო. აი ამ პრინციპით რა გონიათ ეხა ჟორჟოლიანი რო არის ცალფაზიანი და თქვა, ვინც ორფაზიანია ან ცოტა სამფაზიანი, ის არ ფიქრობს ასე? Არა, ის ალბათ ასე არ ფიქრობს. სალომე სამადაშვილი არ ფიქრობს გონიათ ასე? მაშინ სხვანაირად ფიქრობს. ანი წითლის ერთნაირები არიან ეგენი. აი მეგობრებო, თუ ისინი მართლაც ესე ფიქრობენ, თუნდაც ცალფაზიანი ან ორფაზიანები. ხო. მაშინ აი პირდაპირ კითხავთ, რატომ დაიკიდეს სააკაშვილი? Rato miagdes, rato maramne arutenebs ghameebs, rato miatoves. Azri ara, Saakashvili ari jantelat. Ara egavige. Es agar mouk, agar. Fanatikosebits agar qavs. Kho, albat. Ai egari saintereso shekito. Ara qavs. Rato ar aria, miukhela qvela. Es saqiro, es tko didi tamashi. Ara ise bish auqoreb didi tamashi. Auknes, auknes tskhirsakhots da mikhorkhostebian, nu ramdeni. 2 tseli uqorebdit tamashi, ro katsi 50 dgem shimshilobs, gagigiat ege. Ara, nu ak demensia. Demensia 44 isaqs. Modelebs ra akt ro khdebian anoreksia, kakheksia da. რო ყველაფერი ჭირს უბედურება, მაგრამ გადარჩა. ხო, გაიკურნა კაცო, რაც თავარია, ქართულად მიცინავ განგურნა. ჩვენ ვიჯექით და ყველაი ლაივს მაგას ვიძახთი, რომ რამე ლაივ შოუ ფული მაინც გავაკეთოთ ადამიანსა. იქით რო ვიხდით, მან ისი ყოფნეს, ყოფილიყო ეს ლაივ ჩართული. არა, უნდა გადაიყვანონ, ვсё, დრო მოვიდა. იუმორისტული გადაცემა იქნებოდა. ხო, მაგრამ ვიხალისებდი. თავი რო წაიქცია რამდენჯერმე, ძალიან მაგარი. აი, სამართლიო, აი და ეხლა არის უკვე პარტიის ლიდერი. ხედართ პოლიტიკიდან ქართული აღარ იცოდა და არა, ხო, უკრა იქ რო იდგა სამთელი თვითონ ძალიან მორწმუნეა. არა, ქართული არ ესმო და თარჯიმანი მომდა. წმინდა გიორგიზე ყველაზე კაი ტიპია, ხო? ხო, მაგას ისე. ანუ თარჯიმანი უნდოდა და ეხლა გახსნა. დროშით რო იდგა უკუღმართო უკრაინის. ბატონო, იგივე კითხვით, აი რა დარჩათ? აი რა. ხო, სტატუსზე დაიწყე შენ ლაპარაკი შალვა და აი დღეს ნახეთ ძალიან საინტერესო სიმპტომატური რაღაც, რომ ჯერ სტატუსი ბოლომდეც არ მოუციათ. ო, ბატონო. და უკვე დაიწყეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობით ვაჭრობა. გოგამ რაც ილაპარაკა, ბატონო. აი ბორელი რო იყო აქ ჩამობრძანებული, მისი პრესამსახურის პრესპიკერმა რუსულ გამოცემასთან, ბატონო, რუსულ გამოცემასთან, ინვესტია რუსთან, ჩაწერა ვრცელი ინტერვიუ, სადაც განაცხადა, რომ ევროკავშირში თურმე განიხილავენ საკითხს, რომ საქართველო მიიღონ ოდესღაც ევროკავშირში აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის გარეშე. ეხა ეს ამ თემის შემოგდება სხვადასხვა დროს ხდებოდა ხოლმე, გვახსოვს ხო კარგად, ხან ფადიასლი იტყოდა და ხან რომელიმე სხვა ფადიასლი, მაგრამ მაშინვე ნათელი იყო, რომ ეს მარტო ფადიასლის და სხვა გამხმოვანებლებისგან არ მოდიოდა და სადღაც შორს იყო ამის საფუძველი და მე მინდა ვკითხო თუნდაც
Eurocaușirii se elchima, s-a cartuielul și gaket, o să am asta, dacă aușirii bit ganvartebaro, vin misca, upleba, vin mes. Rob Briusel și Schedan, Boreli, da, schoebi, da, ganiști la vin. Asta nu mă dă, s-a cartuielul, cu armă uimot. Anu Arcos, anu Arcos. Ruse biau, da, armit cu amse. Rusu propaganda, rusu propaganda smia bas. U Arcon este interesant. U Arcon, că e batonul magram. Man, zanem, celi, da, concretul, mesage, bi gajgera, echidano, ai să-și mă uitoala, nahet. Abao, ეს არსებული კონფლიქტებიო, წინაღობა თუ არ უნდა იქცესო საქართველოს ევროპული მონარქია. Მოლდოვის ვარიანტია. მოდი რა, ჯერ იქნება ეკითხათ საქართველოს არსებული ხელისუფლებისთვის, ქართული საზოგადოებისთვის და ვაწყობს თუ არა ესეთ ლაპარაკი. პასუხს რასაც მიიღებდნენ, ვარწმუნებ, რომ მეორე ჯერ ამის გაფიქრება არც მომუნდებოდა. კი ბატონო. Არავის არა უფლება ჩვენს გარეშე იქ რაღაცებზე იმსჯელოს, იმიტომ ეს არის საკითხი, ჩვენ ევროკავშირი. Იმისთვის კი არ გვინდა, რა ქვია. Tvitmizani, chiar are ciueni. E sa-i sașualeba. Da, amocan, eronuli mizani, iar e ciueni, cu ecnis, gamtlianeba. Da, cu el a perit danarceni, euro ca și gațeurianeba, icneba, tu scoara gațebe, cu e saheba, rogorț, am sașualeba. Da, sa cartul ăsta, teritoriul umtlianeba, arițuleba, arhurdaudeba, da, arichideba. Mihai Dimisaro, Talia Tulia, serios, la opoziția de la parat, da, n-ați mă nu, radgăști cine arian, să ai tot... Magra, ari zahat să ai, si marcat cu atât, mi-ți sota mițieri, ca să te bismac, ai niște smoghe, ai rugur ca parcea de ai nici amelia ți-a ieșit. Sam tu halul naționalul Mudruba și Chamokal, de egreto de rom, dumare milioner ta clubi. Romul ta stavi si business si lebi am zimet, rom, ce ai tu în realul, zola și ta politicul procese, și ne vezi, parlam și tu parlam. Am i spunzi, am un cel ta, din nații lui Cristom, cu alertneria, are avartnet nairebi. Ficoz, vigați, uhilava, helma, gako, partia, ornati, la halki, vincit, cu adevărat, esieri, mergi, halki, anu, te mi trahte, ba, anu, ari, anu, ari, kasri, pekalievi, cause, da, mevaru, tet praxio, varu, pekalievi, cause, kasri, cecmași, cecmis, ormoși, zis, meva, tet praxio varu, meva, es, pekalievi, arme, hebo, ai vigați, vishlita, oda, mai cacuna, vigo, gana, am vol, da, da, tovo, tihune. Ai, es, ari, nu ai, rahat. Es, argit. Ai, am ismum hrebuie, sa șinelebă. Ta catastrofa. Sa cartos, musa hlebuie, sa arbit randei procente. Huadzleb, amas, național, mozrobas. Ras. Htevit, hmas. Ise, nicio nu mezoblebuie, are național. Es, ari, catastrofa. Es, cod ghijia, demenția, es, există asurși, de izhlit aus. Is, ari, are normalul situație, rudu se zadamios, ucteba. Azri, mi dita chmasat zlo se getadam. Foda, ai ucure, ac ucure gurari. Ragasat, scheulam, saboloducia. Sai tu dar, seti argi rusuli, cam atunci. Luce, luce, ужасne canet, ce mujas bez canța. Foda, ai ужас bez canța, ce vrei? Ești ce, Timitoro, ai es sodubi, es sașinele bebe, ha tu nu ești nebun, ci nu ești. Ai es cola peri, nelila, nelila, ai șhami ucedi, samatan, da, ai hedam trasa, o să nica melia, huna gavi de sakedan. Ho, ragazza, ce uzlebelia, Marta Pekalevica, se casă și de da, araiki, de suni mai, minimum. Ai cunda! Te cai, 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 turme, 7 noiembrie, gaza trialeba sapirebda opoziția. Da, istrakuia, rusetis dacuetit. Ai echa sa interesua sa samartloze. Salome Zurabishvili, romelic gaz nacebtan eha. Ertni arian, ra, verit, pisru arau, ertni arian. Ozda otri sati, ez ciklidze bida ez iseni, rakuia, samadashvilebda iseni, dakalobe. Ho, ik arian, čamždari ez lomjari ebi, da, teli briqo ebi, ra, ez... Nacbanda. Band, halo, nu, eha, arvit, gide, cudat, rac, rasac, oed, zahit, magata. Eha, kamo vides, an mi vides, sa samartlo, zeda, misces, čo je neba, misi megovari, Saakašvili, da, nacbanda, rasac, sam bostro, turme, imito dagvarbi, jesru, kada trialeba, su apirebdit, rusebis dagvatit, sa interesuo, ra, čo je neba, s misem, an mi va, misem, čo je neba, s. Ai rasit, kui, sa interesuo. Ara, ver, gabeda. Mec monaci leo, dio, tu me momatku. Ara, ri gamorit, kui, ara, tito scena zeid, gada, anu, rasak babu. Ho, ce se va mișca? Ce se va mișca? Mă gândeam, rad cum am unde, ce s-a interesat. S-ar ce nu. Celi, guelis, da, zabu, rad o guelis, ho, uite, ro. Electoralul resursi arari, arar se, electoralul resursi arar, opoziția stlianat.
Suds caracs, ședare vid caracs, cargherari, na klebat suds, mai. Sai tarab, cu procente de barieră, și atunci mă gândesc, martu na cebi, ședleven gadala, magram. Și să bami zic, oh, tu ești amușat de bai scenarii. Va argui, dar ce nu mi-i knep ragat sa, mă ui picrot, i knep ragat sa provocația. Vicali ce odă ragat sa auriot. Ez resursi aris tvara kide sheriaze. Cina tema gavagzel, mugle, pe gada, mă gitkoze. Realura, tiko, Arana e rigan schoveba, e stilops melia, tu sama da șuil gahsos, e crombob daro, e seniu daubane lebi, e kito davarts knilio da, Europa și gane. Nu-i davarts unet, nu-i Europa var. Ramuhta, da, melias, kohta kodua, ahalaia, megisa kardavak, iar gautkna. Habe e șuil gautkna. Am uit gine, da? Ubrau, tak, teli, amba, uisare. Uar, ho, habe, ișu. Ho, melias, romeli sa sa. Medi su cum arto bi tu rogorci, cu daiba, daima, zim. Tac mi da zi da gaizar, da, ubrau, ego ime ba, habe, ișu. Araprit, schvaramit, arts alome sama da șuli, arts melia, habe, ișu, li, da schva, bogano, e biet, mai tizgan, argan schva, de biet. Mati, colectivuri, sahiari, kohta, kodua, i ori castelli, romeli, ca upatiure, scocit, magida zi, da mul, cats. Meti, a, cara periara. E sari ujahuri conflicti. E ta de tia, șeras tu. Marto imi to hirs, amazi la parak, e meu picrop de sajto politicuri, vi ste se rigi da unda gauci, da i umoristul, sa medicino žanši ce guzilia. Anu ujasepši. Marto imi to hirs, martela imi to hirs. Šale, haku in čvart, gvetk mi sesro, a jamit, Bodiș, tu ai ca ipot, era de mișcare. Ho, ai, aș cara. Am i-o găsit. E gan, stai. Magazin, arde bine, zale. Rusep, s-a arătat și tu, slarat, tu. Ai, ai, e gan, iar ai, ai, dagger, ha, ai bolul de șhami, romosat, ucoe, vera, vera, antre, verkmen, șignit, ho, tvetau, mai smat organic. Dagger, ha, bice, bo, ai gan. Ici, na etap zeari, ai bolul, ucoe, tau, si regim, bolul etap zeci, da? Oi, ora gazeta, pe rost, și zar se mdn, dar marfa e ignobuda, sunt cu atât de telefon, și le dite, ca e sari, iPhone, tu rogor dau și la. Bataria ne rog și le dite. Cu el zeu tahși gau conda, emitorul, cu asta că trebuie la paracobdit, e cu etapa. E clar, e nimet abze, roțarian s-a sățil. Ai, s-a sățil, s-a sățil. Da, ai sumit, disam grotesc și gata oba și da, sunt. Da, gata, sprofuma. Îmi avem dumare obașiarian, magati patrone, mișalvar. Ai, e sari, mișalvar. E bun, patrone miruarian, îmi gomare obașia, e sari. Da, dar mă uit bine, da. Euro, ca și risam, comisii, simași, ceaguiți, elesro, tu e nouă, dacă ai zis, tot politicul, îți horeba, șar Mișelis, documente, sulis, cu etebi. Da, da, drose gari. Țarsul, ceabar, da, morceais. Eha, gerti, modina, euro, ca și ris, tauze, emhobat, martel, emitoro, euro, ca și ris, დამფუძნებელი ქვეყნებიდან 6-ნი იყვნენ, ხო, თუ არ ვსვი. 6-ი ქვეყნიდან ერთ-ერთი ნიდერლანდები, ნიდერლანდებში გამოიმარჯვა პარტიამ, რომელიც აპირებს, რომ ჩაატაროს რეფერენდუმი ევროკავშირიდან გასვლის შესახებ. დამფუძნებელი ევროკავშირის დამფუძნებელი ქვეყანა იძახის ამას, ხალხი ამას იძახის. ესე იგი, რაღაცა იქ ვერ არის, ხო? იქით ავსტრია, იქით სლოვაკეთია, იქით უნგრეთია. მთელი ევროპა, იტალიის პრემიერი რას ლაპარაკობდა? დაიღალა მაგალითად ევროპა Ucrainis, omit. Da, igala. Europa. Nidelandeșii omes liberaluri, samcaros flagmania. Rogori vitareba, LGBT temi, rogorari status, ultra-liberaluri, narrativi, rogor, huavis, concretul în Nederlanda. Wilders, gahteba, premier-ministri, Nederlandebis, Eurocaușuri, Dampuznebeli, Kuetnis, Romelic, Ambobs, da, Ambobda, Teliam, Telica, Nahevic, Ganamal, Bași, Igives, Rasa, Ambobda, Čueni premier, Irakle, Haribașul, Erti, Erci. Ჩვენ არ დაუშვებთო, ის პარლამენტში იყო 17 ადგილი ჰქონდა აქამდე. Ჩვენ არ დაუშვებთო, რომ ნიდერლანდელმა ოჯახებმა გადაიხადონ ფასი იმ ომისთვის, რომელი ომიც მათი არ არისო. წესკაცი გახდა იქ შუა გულში, ევროპის ცენტრში, პრემიერ-მინისტრი და ჩვენ პრემიერს მაშინ რა არ ეძახის, ხო? კი. იმისთვის, რომ ჩვენ ინტერესი ვიცადა და რაღაცა ძალიან სერიოზულად იცვლება. კი ბატონო. ჩვენ ყველაზე მეტად ეხა გვჭირდება დრო. Ai dro, dro mușaubse ha, ჩვენზე. Pentru că Ucraina și Taurdeba,
Ateliul Palestina și Prismal de Tragața, Rigdeba. Mertma ușor. Lagdeba. Zalina, serios, văd, Ragața e biciuleba. Am asobași, America s-ar ține biț. Samcaro șeițul a dat șețului Samcaro schema și mengoni vertici de bine, am frustrat verheda vei nama. Să nu, dacă ți-a sua câteva, ați le ulebi. Și am mere uțe, uțe de biroes, dar tu li-am miștere să agar mușa. O spagaltat, uțe cen, sa cartuloș, et cen e canțha de bine. Vigața romhare, euro deputat, hoan, cine unici. Dar am bob, da, ac, procese, ițheba, da, ac, ca sot, Oți o zdaie și lobiste bi sme șovit. Americis Congresis, aromat genlebi, eurodeputatebi, tau se smodne od neba, ca să... Da, amas, ihe ne ne, helze ihe ne, tam e propaganda, ihe ne vde amas. Ca ihe ne sar... Aga da, uite, aga da, uite, aga da, uite, Chuen, ma heli supleba, garis, ca... Constituțis, constituțiul are cu islamici, ormuz da, ai ormuz da 3% aciuca. Anu este are cu constituțiul, ormuz da 3% de naclem. Tu dau de to, helahla, o gebul ar ce ne vedeți cu aro, ce au tare, helahla, o da nu, es exact mă uși, un harbe mi. Dai patronul la mazda, nu. E ha, e neva, e mazda, zustat, macte mazda, e ha, dați la barieri. Zustati cineva vrea să dea la jos. Dar magatii ați eulii, o trăsătut mai ce, o trăsătut. Co ai magalitate? Co Europa și are și 8% ani, 8% ani, 8% ani are tot. Tot a Interesul meu este să ajung la dobrul modrău, magram. Actul politic așa va trebui să fie. Ia. Ca guvernul din Charta. Subiectul ăsta tot spara, ame. Ce n naieri, halchi stuis, ce izbeva. Cargia, cabal bari. Magram, mai jos subiectul ăsta, n-ar unda gama uite, era. Să hem ce poți spune, cu ecne stuis. Catastrofa ikneba. Mai mult ce unia, mai dau ce. Tu er mi vine, și să am scăzut de ce. Parlament smigma. Vidre în stel nagavi, rasa ce ha, ce nu urmează. Da, 8% ani. Barieri pirobebshi minchevi da respublikis mashtabit 100000 ხმა თუ არ ვისი სახელით ლაპარაკობ აი გირჩი როზის იქან სხვები კიდე 16000 ხმა რომ მიიღეს ხო 100000 თუ არ გაქო წარმოიდგინე ხა რესპუბლიკის მასშტაბით უნდა გამსხვილდეს თუ გვინდა რომ ჩვენ პოლიტიკური კლასი ოდნავ მაინც გავაუმჯობესოთ ბატონო ეს რასოდეს ვერ შევლება რა ეს უნდა იყოს ეს და ის ნაცი ხო ხედავ მილევად რეჟიმშია რა რომ აბრალებენ რა მარტო ეს მოცემულობა, ქართულ მოცემულობა რა ქნა, დაუწიოს ნაცებს ისა, არ მიცენ ხმა და არ ექნება ჩვენ. ზოგადად, რა თქმა უნდა, ზოგადად მე მგონი ისე მივიღეთ ჩვენ ეს სტატუსი, რომ არ გავატარეთ ვიღაც ვიღაცების უცხოელი დაუძინებელი მეგობრების უტიფრობა. ანუ ხო იძახნენ რომ ვიღაცეები, რომ ეს 12 რეკომენდაცია არ სრულდება, ანუ დამთავრდა ეს იწილო-ბიწილო. შესაბამისად არ გატარდება ის ამბავი, რომ ევროპაში, აი ევროპაში ჩვენ კი გვაქვს 5% ან ზოგან Prometiți, mara. Nu e scot, ce e doar. Nu e ba magaze, dit. Ho, magram, e sigurare, tiro. Nu, helit gada grehoada. Ce e davam kicet, cartul e mada, helit sub lemon, davam kicero. Arga modi se seri, arga leba sa kit hebi. Da, amito mas mokces, e ngoni amito mas mokces. Arga on, arga on, e shehede sa mud geureps. Martla e coes gegmaro. Statul si s-ar moce mi se întoarce, are uloba, da, tiamba, shehede sa mud geureps. Și mașii ar zanca, ca par care tu tabeși, am ca boșii ar gauște la hoi. Am așul, iar e Am așul, boșii ar gauște la hoi. Se hedes. Șem de gucue, daina hesro, hahit sucue, matca ubraz de bada, așa că sunt prea se vitor, matca cola pe ce sunt nebulie, dar s-a trebuit și acolo. Am da psonitate de suize. Ai arvit, e arătat. Nu, salome zura bine. Ara, s-a interesat. S-a interesat. Am bubindro, halx mistes.
statusi, ra, imtor khalk sunda, mosakhleobis umravlesobis, amas ambobei. Da, ese gme tsaval tsambos urabishul tan midvar. Rachel moțerebs agroebs, ekha sainteresoa. Ra, martat Rachel moțerebs. Ar vitsi. Ai Rachel moțerebs agroebs. Me mgoni ra partia. Ra, raze una moatserom kheli. Raze ar vitsi, mara ro atseren vitsi. Da Rachel moțerebs agroeben, ai ego Europa gvinda. Kho mere ra tu unda isedats kho magito vnotsos. Inat ar didi ara kompetentureba gamoavlines. Dasavlet vigats vigats emro, savsebi chesazdebelia Salome Zurabishvilze dadon psoni. Tu ai garegnu calia, ucuna ca ai de rumenia. Ora si tli sari, raga dros psoni, e salome. Guideline-e bistris, kada sari. Calia, prezidenti iqo, europelia, democratia. Chuenianiya. Matianiya. Rato mat sari. Anu guideline-uri. Da rating-i ro ara aks, aer tot, da zero aks. Ხო, ნუ ეგ ესე იგი ნაცები აგინებენ, ოცნება აგინებენ. კაცო, ნაცებს თავისი მხარდამჭერები მაიწყოს და ამას ნაცებს აგინებენ, იმიტომ რომ მიშას არ უშვებს. ოცნებაც აგინებს. ხო და დიდხანს არ გამოუშვებს მაქრო. არა, მან თქვა რომ ჯამთელიაო და რატო გამოუშვაო. ანუ ხო ხდები არა, ერთ იყო ერთადერთი ჰუმანური მოსაზრებების გამო შეეძლო. არა, ძმამ გათქვა. გათქვა იქო. ძმამ გათქვა. ერთი წამ მაინტერესებს. ფიქრობდა გამოსავალზე. Ai vin ari misi zma. Nația misi. Ara, scoara gati, ara zma. Ari, cit, oț nații. Scoara gati. Nația, ho, abara. Da, oț is nații. Politicuri figura, rame, tanam de băbă ugeră, sa cartuoloși, rame... Diaspora și ico, gaci tu lic. Rato, e kit hebia nazr, sa e suma, e vin ari, ia sa ciro. Rato, e kit hebia, vin e kit hebia, magisi, zma, azr, sa cartuoloși. Ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ოპოზიციური მედია, ისეთ ვიღაცებს. ხო და ეგ არის პრობლემა, ისინი ეკითხებიან. აი ზუსტად ეგ არის პრობლემა. ხალხი რო ზის და აი ამას ყველაფერს უყურებს და უსმენს მაგის აზრს. არის ოჯახებსაც ტევე პირველი და მაგათ ტელევიზია 24 საათი ჩართული. ხო, მაგრამ რეიტინგები მეტყველებს, რომ რეიტინგები მეტყველებს, რომ ეს ზეგავლენაც მილევადია. უგმესი მადლობა მეგობრებო. ყოველთვის საინტერესოა თქვენი მოსმენა, ხალხიც დიდი სიამოვნებით გისმენთ. ორი სიტყვით ვიტყვი რა. ძალიან აი ძალიან მაგაზეც გაფრაზებული ვარ. ისევ ამ სალომესთან მივდივარ. კი ბატონო, სალომეს შენ გამოუყვან წირვას მე მგონი. კი, ხო და რა მაინტერესებს? აი რო გაბედა ის და ამ ლემუცმის ინტერვიუ და იქ თქვა რომ ბიძინა ივანიშვილი არის ერთადერთი ოლიგარქი, რუსი ოლიგარქი, ერთადერთი. აი ეს რო გაბედა, იცი? ეგრევე დამიტრიალდა არჩევნების პერიოდში სანამ ოცნება ეტყოდა რომ ხარს დაუჭერდა ღიად. Heli Augusto. Ველოდებოდით რა არის მოდა ჩამიჩუნი ოცნებიდან. Ну, ესე მოდიოდა ამბები, რომ არავის არ უნდა ესე. Ну, მოდიოდა ეს ამბები. Ხოთ არაფერი არ ვიცით რა უნდა ვქნათ და ერთი კაი გოგო და იმას რომ მიდი, გეხვეწები, გაი, ანუ ვერიგებდა. აი, კანკალებდა ბიძინასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ამაზე ნეტა რას ფიქრობს, იმაზე რას ფიქრობს და ბოლოს ბანერი, ბიძინას ფოტო და ესა ქვემოთ სალომე ზურაბიშვილი ეწერა და დღეს გამოდის ეს თავხედი და ბიძინა ოლიგარქია ერთადერთი თურმე. ამაზე ეს უმადურობაზე საშინელი თვისება არ არსებობს რა. ვერასოდეს დეპუტატიც ვერ გახდებოდა. ჯოხი რო დაედო ოცნებას. ჯოხი. პროსა არ დაუყენეს კანდიდატი. ის მოუგებდა, ჯოხი მოუგებდა და ი უნამუსო, უმადური. ეს უმადურება არის საშინელი რა. მოგეცემათ საშუალება კიდე ამ თემის გავცობის, შემოგვიფასოთ. დრო არი კიდე. არი გვაქვს. და ნუ სხვა რამეც არის აქ პრობლემა, რომ ძალიან დიდი ლეგიტიმაცია აქვს პირდაპირ არჩეულ პრეზიდენტს, რაც თავში ურევს ვიღაც სუსტ ადამიანს. არა, არ უნდა იყოს ესეთი რაღაცა. ჩვენს ქვეყანაში უნდა აი ხმოსნები რომ აირჩევენ, მე უკვე ცოტა სხვანაირად იქნება. 86-მა დეპუტატმა რომ მიცა ხმა მის იმპიჩმენტს და დაუდასტურდა რომ დაარღვია კონსტიტუცია, ლეგიტიმაცია იქ დამთავრდა. დამთავრდა ლეგიტიმაცია, რა თქმა უნდა, დათო. უბრალო ხალხში და ჩვენში. არა, კიდე კაი ეს ლეგიტიმაცია არ აქვს თორე ხა. როგორ დახვდნენ ამერიკას ჩინეთის პრეზიდენტს და ეს ამბობს რომ ისა დასაჭერიაო, ხა პროსტო კიდე კაი რა, რომ აბა კერა უკვე ჩინეთმა არ გხია რა ხალხმა. არა, ნუ ყველა მის. არა, ნუ არასერიოზულად აღიქვავენ, მაგრამ ამისი მეგობრებო, მეგობრებო, იცით მოდი ჩინეთის საერთო საერთოდ გაატარა ეს თემა და ყველა ყველაფერი კარგად იცის რა. ძალიან კარგი. დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგზარდით, შეხვდებით ერთმანეთს მომაპარასებს, ნახვამდის.